მოგესალმებით, ჩემო კარგებო, მოგესალმებით, ჩემო ერთგულებო. იმედია ყველანი კარგად ხართ. მოვიდით თქვენთან მორიგი საჯარო გაშლით. დღეს გვექნება ესეთი საინტერესო გაშლა. მრავალრიცხოვანი თხოვნებით ბევრმა მომწერა ესეთი შეკითხვა, რომ როგორ მივხვდეთ, თუ არ გვაქვს დიაგნოსტიკა გაკეთებული, როგორ მივხვდეთ, რომ ჩვენზე ან ჩვენ საყვარელ ადამიანზე, ოჯახის წევრზე, მეგობარზე, პარტნიორზე, რომ არის რაიმე გაკეთებული, ხო, მაგიური ზემოქმედება, ან ვინმე ცდილობს, რომ რაღაცა გააკეთო. შესაბამისად, დღეს ჩვენ შევეცდებით გავარკვიოთ ეს ამბავი, შევეცდებით ვამოფ იმას, რომ იმიტომ, რომ საჯარო გაშლა არის ეს და არათუ გაშლა, არამედ დიაგნოსტიკა, ცოტა დეფაქიზი თემა, ხო? არ არის მარტივი ამაზე საუბარი. საჯარო გაშლაში მეტყვა დიაგნოსტიკასავით გავაკეთებთ. მართალია, მოკლედ ყველა შემთხვევაში დასკვნები საჯარო დიაგნოსტიკით, საჯარო გაშლით არ უნდა გაკეთდეს, ხო? ყველაფერი აუცილებელი, რომ ინდივიდუალურად თქვენზე მორგებულად იყოს გარკვეული, დაზუსტებული და მერე მხოლოდ ამის შემდეგ შეგიძლიათ რომ იმოქმედოთ. მოკლედ, ახლა ბევრი რო არ ვილაქსა კომი აქ შეგახსენებთ, რომ ვისაც პირადი გაშლა უნდა, მწერს WhatsApp-ში ან Viber-ში ნომერზე 511 13 18 18, ან ტაროს სამყაროს Facebook გვერდზე მწერს, Messenger-ში არ მირეკავთ, მწერთ. გვექნება 4 ვარიანტი, ჩემო კარგებო. პირველი ვარიანტი იქნება ბროლის გული. მეორე ვარიანტი იქნება ამეთვისტოს გული. მესამე ვარიანტი იქნება ციტრინის გული. და მეოთხე ვარიანტი გვექნება სოდალიტის გული. აი, შევირჩიოთ ერთ-ერთი ვარიანტი. შეგიძლიათ თქვათ, ერთ ვარიანტზე თქვენი საკუთარი თავი ჩაიფიქროთ, მეორე ვარიანტზე ჩაიფიქროთ თქვენი პარტნიორი, მესამე ვარიანტზე არც ოჯახზე როგორც გნებავ. შეგიძლიათ მხოლოდ ერთი აირჩიოთ და ისე ჩავიფიქროთ. კარგით, მაშ ასე დავიწყოთ. ორი დასტა გამზადებული მაქვს მე სამუშაოდ და დავიწყოთ პირველი ვარიანტით. ვინც აირჩია ბროლის გული და ნახოთ, არის თუ არა რაიმე სახის მაგიური ზემოქმედება თქვენზე, ან ხომ არა აპირებს ვინმე, რომ რამე გავიკეთოთ ან თქვენს ახლობელს და მოკლედ აი ესეთი ამბავია. პირველი ვარიანტი. ნახოთ პირველი ვარიანტი. ჩემო კარგებო, პირველი ვარიანტი. ენერგეტიკა მართლაც მძიმე არის აქ, ვისაც ეჭვი გაქვთ და გარკვეული გამოვლინებები, გარკვეული სიმპტომები თქვენ ან პიროვნებას, რომელიც პირველ ვარიანტზე ჩაიფიქრეთ. ეს არის შეიძლება იყოს დაშორების ენერგია, როდესაც პარტნიორები შორდებიან, იგივე ოჯახის წევრები ვერ უგებენ ერთმანეთს, ანუ ადამიანი, რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ, თქვენგან არის შორს, განცალკევებული, მოგაშორეს, ხართ მოლოდინის რეჟიმში, აქ შეიძლება იყოს სანთლების მაგია გამოყენებული. დიდი ალბათობით ასევე შეიძლება იყოს ბულზე ნამუშევარი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ და დავაზუსტებ აუცილებლად ამას, ხომ? რომ აქ რაღაცა დილეტანტური ამბავი არ გამოგვივიდეს ჩვენ, ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საჯარო დიაგნოსტიკა აქედან გამომდინარე
ვიყოთ ძალიან ისე ხო ფრთხილად დასკვნების გამოტანასთან დაკავშირებით, აუცილებელი არის ყოველთვის ინდივიდუალური პირადი დიაგნოსტიკა, პირადი გაშლა და არა დაღვნობა საჯარო გაშლებზე. თუ საჯარო გაშლა მიგვანიშნებს, ეს ნიშნავს, რომ სასურველია, რომ მიხედოთ საკუთარ თავს. აქ არის ენერგიის ძალიან ძლიერი ვარდნა, აქ არის შიშები, შფოთვები, დააკვირდით თქვენ თავს ან თქვენ პარტნიორს, სხვა დაწყებული აქვს შიშები, ღამე გამოღვიძება, მაეს რაღაცნაირად ოფლიანობა, შიში, სტრესი, თითქოს რაღაცაზე ფიქრობს, ვეც გიხსნით, აი ატყობთ, რომ რაღაცნაირი შიში ხო მის თვალებში, მის სახეში არის დასადგურებული შიში. ასევე თქვენთან არის იგივე ურთიერთობის შიში, ხო, საკუთარ თავი თუ ჩაიფიქრა და ურთიერთობის შიში რა მომავალი ექნება ჩემს ურთიერთობას, ზოგადად რა მომავალი მაქვს, აბსოლუტურად უენერგიობა არის ორივე შემთხვევაში, ხო, თქვენს შემთხვევაშიც, პარტნიორის შემთხვევაშიც, აი გამოლეული რაღაცნაირი გამოცლილი ენერგია, ხო, როდესაც ძალები არაფრის აღარ გვაქვს და ნუ ფაქტიურად რა ვიცი რაღაცა სასწაულის მოლოდინში თუ ვიქნებით აქ, ხომ? ანუ აქ არის საუბარია ადამიანებზე, რომელსაც საოცარი ენერგეტიკული ვარდნა აქვს, ხო? ადამიანი შეიძლება იყოს ძალიან აქტიური, იყოს საკმაოდ ძლიერი, მაგრამ ის ენერგეტიკა ხა არის ფაქტიურად დასული ნულზე. ასეთ შემთხვევაში კი ბატონო, აქ შეიძლება იყოს სანთლების მაგია გამოყენებული, აქ შეიძლება იყოს ვოლტი ნამუშევარი და ასე შემდეგ, ხო? იმიტომ რომ ენერგეტიკა ნამდვილად არის მძიმე. სიმპტომებს რაც შეეხება, გითხარით, ეს არის პირველი შიში, რაღაცნაირი აი ფორიაქი შიში, გაუცნობიერებელი, შეიძლება აქ სიგნელი შიშიც, ეხლა დასულ ადამიანს საკუთარ სახლში მაგალითად სიგნელი შიში არ უნდა ქონდეს, მაგრამ აქ ის რაღაცნაირი შეხმები, შეიძლება რაღაცა ეს შიშინება სიზმარში, უცნაური სილუეტები სიზმარში, ესეც შეიძლება ერთგვარი გამოვლინება იყოს იმ ნეგატივისა, რომელიც პირველ ვარიანტებში შეიძლება იყოს. არ აქვს მნიშვნელობა თქვენი თავი ჩაიფიქრეთ თუ სხვა. სიმპტომატიკა რაც უნდა ქონდეთ, ესეც გარკვევით თქვი, ხო? ეს არის შიში, ეს არის აბსოლუტური უენერგიობა, ძალადაკარგულობა, ინტერესის კარგვა ყოველფრის მიმართ და აი რაღაცნაირი გაუთვითნობიერებელი მომავლის შიში, რომ აი შეიძლება რაღაცა ვერ დალაგდეს ან რაღაცა სასწაული თუ მოხდება თქვენ ცხოვრებაში, რომ შეიცვალოს რაღაცები. აი ესე ჩემოკარგებო, ეს იყო პირველი ვარიანტი. გადავიდეთ ახლა ჩვენ მეორე ვარიანტზე, ვინც აირჩია ამეთვისტოს გული. ნახოთ ახლა აქ, გავაკეთოთ მინი დიაგნოსტიკასავით აქაც. და არის თუ არა მაგიური ზემოქმედება თქვენზე ან იმ პიროვნებაზე, რომელიც ჩაიფიქრეთ მეორე ვარიანტში. შეგახსენებთ, რომ სხვადასხვა ვარიანტზე შეგიძლიათ თქვენი თავი მეგობარი, ოჯახის წევრი, პარტნიორი ჩაიფიქროთ. ნახოთ აქ. ხომ არა პირებს ვინმე რაღაცის გაკეთებას. მეორე ვარიანტი ნახოთ ახლა ჩვენ აქ. ახდება. მეორე ვარიანტი აქ შეიძლება იყოს გაკეთებული. აქ შეიძლება იყოს საუბარი სასიყვარულო მაგიაზე, ეგრეთ წოდებულ სასიყვარულო მაგიაზე. მაგალითად თქვენ თუ აქ თქვენი პარტნიორი ჩაიფიქრეთ, იჯოგებთ, რომ არა მე ხო არ არის გაკეთებული. შეიძლება იყოს ასევე საკუთარ თავზე თუ არ გიმართლებთ პირად ურთიერთობაში, ჩაკეტილი გაქვთ ხომ რაღაცნაირად, ვერ მიდის თქვენი ურთიერთობა ბოლომდე, პარტნიორები იცვლებიან, თითქოს ყველაფერი კარგად არის, მაგრამ სამართლიან ურთიერთობაში ვეღარ გადადის ხომ, მაგალითად ქორწინებაში ვეღარ გადადის თქვენი ურთიერთობა. აქ შეიძლება პირად ენერგიებზე იყოს გარკვეული პრობლემები, პარტნიორთან დაკავშირებით თუ გაქვთ ეჭვი, აქ შესაძლოა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შესაძლოა იყოს სასიყვარულო მაგია. სასიყვარულო მაგია შეიძლება იყოს აქ. სიმპტომატიკა რაც არის აქ, რაც შეიძლება იყოს აქ გამოვლენილი თქვენთან. პირველი პარტნიორი თუ ყავთ ჩაფიქრებული, პირველი რასაც შეტყობდით, მაგალითად იგივე ფინანსებთან დაკავშირებით, ფინანსური პრობლემები შეიძლება იყოს მასთან შემოსული. ასევე შეიძლება იყოს მომენტი იგივე, მაგალითად თუ ყავთ მეუღლე, ხო, სიტყვაზე ჩაფიქრებული, მას შეიძლება თქვა და აქვს რაღაცა გარკვეული შემოსავალი და აშკარად ხვდებით, რომ მისი შემოსავალი სადღაც ქრება, სადღაც მიაქვს, სადღაც ისე იხარჯება, რომ თქვენ ამას ვერ ხედავთ, ხო? ანუ ფინანსების მობილიზაციას აშკარად
აშკარად სხვა მიმართულებით აკეთებს და თქვენ ვერ ხვდებით რა ხდება. ან შესაძლოა ვერ ხვდებით სადმე ის ეს ფულები, ხომ? ან შესაძლოა იყოს, რომ შეატყვეთ მის გაციებასთან ერთად, თქვენი პარტნიორის გაციებასთან ერთად შეატყვეთ, რომ მას გარკვეული ფინანსური ასეთი ნეგატიური ენერგიები შემოეპარა, ხო? ფინანსური უიღბლობა რაღაცა შეება საქმეში არ უმართლებს, ხომ? შეიძლება თუნდაც თამაში დაიწყო ფულზე, ხო? რაღაცა ესეთი ყველაფერი მანკიერი ფინანსებთან დაკავშირებით რაც შეიძლება იყოს, ხო? რაც მას აქამდე არ ქონდა და ეხა დაიწყო. თუ აი ეს სიმპტომატიკა ემთხვევა და ეს მდგომარეობა რაც თქვენთან არის, ხომ? რომ აქ გაქვთ ეჭვი, რომ თქვენს პარტნიორზე რაღაცა რაღაცა გააკეთა, აქ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ არის სასიყვარულო მაგია. საკუთარ თავზე თუ გაქვთ ჩაფიქრებული, საკუთარ თავზე აქ შეგვიძლია მიმსჯელოთ, რომ არის პირადზე, პირადი ენერგიები, პირადი ურთიერთობების ვიღაცა დაოჯახებას ვერ ახერხებს, ვიღაცას შეიძლება სწორედ ოჯახზე აქვს ისე და ისე, ხო, მასზე და მის პარტნიორზე გაკეთებული. ანუ პირადის გარშემო ტრიალებს მეორე ვარიანტი თავისი ნეგატიური ენერგიები. მესამე ვარიანტი ვნახოთ ახლა, ვინც აირჩია ციტრინის გული. ვინც აირჩია ციტრინის გული, ვნახოთ ახლა აქ არის თუ არა თქვენ რაიმე მაგიური საქმის ზემოქმედება, ან ხომ არ ცდილობს ვინმე რომ გააკეთოს თქვენზე რაღაც. მესამე ვარიანტებსაც შევახსენებ აუცილებლად, ეს არის საჯარო გაშლა, საჯარო დიაგნოსტიკა, არავითარ შემთხვევაში საჯარო გაშლით, საჯარო დიაგნოსტიკით რაღაცა დასკვნების გაკეთება და ნაბიჯების გადადგმა არ არის რა თქმა უნდა რეკომენდებული. ეს არის უბრალოდ მინიშნება თქვენთვის, ჩათვალეთ სამყაროსგან, რომ რაღაცა უნდა გააკეთოთ, რაღაცა უნდა გამოარკვიოთ, საჭირო არის პირადი კონსულტაცია, საჭირო არის დიაგნოსტიკა. არასოდეს საჯარო გაშლით დასკვნები არ გააკეთო. აჰა, საყვარელი ყავს და ეხლა მე მაგას ვაჩვენებს ეს. არასოდეს ეს არ გააკეთოთ, როგორი სრული სიზუსტითაც არ უნდა იყოს გაშლა, ხო? რჩევები მიიღეთ, გაითვალისწინეთ ყველაფერი, მაგრამ მოქმედებები, მნიშვნელოვანი ნაბიჯები არასოდეს არ გადადგათ საჯარო გაშლის ან საჯარო რაღაც დიაგნოსტიკაზე დაყრდნობით. ნახოთ ახლა თქვენთან არის თუ არა რაიმე მაგიური ზემოქმედება, ან ხომ არ აპირებს ვინმე რაღაცის გაკეთებას. ვიმუშაოთ აქაც რა თქმა უნდა ორი დასტით. ნახოთ მესამე ვარიანტი. ოი. შემოკარგებო. მესამე ვარიანტი. აი მესამე ვარიანტში აქ უკვე ნახეთ როგორი რაღაცა არის. მესამე ვარიანტი ჯანმრთელობის პრობლემები ოჯახში, ბავშვებთან, შვილოსნობასთან პრობლემები, ბავშვების ჯანმრთელობის პრობლემებს და განსაკუთრებით გამამახვილებდი აქ ყურადღებას, ხომ? ასევე მესამე ვარიანტი, აი მესამე ვარიანტი ძალიან ნათლად ჩანს რა, ძალიან დიდი ნეგატივი ოჯახზე, ძალიან დიდი ნეგატივი შვილებზე, ასევე უშვილობის პრობლემა. შეიძლება აქ ასევე იყოს პოტენციასთან დაკავშირებული პრობლემა. როგორც მამაკაცებში ასევე ყოველგვარი ურთიერთობის სურვილის დაკარგვა ქალებში, ხომ? გაციება ერთმანეთის მიმართ, სექსუალური ტოვის დაკარგვა, ხო, რა გაუცხოება ერთმანეთთან. ეს აქ თუ მესამე ვარიანტში რამე არის გაკეთებული, არის საკმაოდ მძიმე და არის ოჯახზე. აქ არ არის მაგალითად სასიყვარულო მაგია, რომ ვიღაცა მაგალითად მიადგა თქვენს პარტნიორს და რაღაცა გაუკეთა, რომ მიიზიდოს, ხომ? აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ თქვა თქვენ ვიღაცამ გაგიკეთათ, რომ შეაყვაროს თქვენთანი. არა, აქ არის ძიმე დარტყმა ოჯახზე, ხო? ანუ სამიზნე ამ შემთხვევაში არის ოჯახი, ასევე შეიძლება იყოს გვარი, ხო? აქ შეიძლება იყოს საგვარეულო პრობლემები, რომლებიც თავიდან თაობაზე გადადის. მესამე ვარიანტი ამის ალბათობა არის ძალიან დიდი. აქ შეიძლება იყოს პრობლემა ძალიან ძიმ ენერგეტიკული დამღების. ამის ალბათობა მესამე ვარიანტი არის. გამოვლინებას შევხედოთ ახლა ჩვენ და გამოვლინება რაც შეიძლება იყოს კი, ბატონო, გამოვლინება მართლაც შესაძლებელია იყოს აქ რა.
სიკვდილიანობა, ბავშვების კვდრათშობა, ქრივები, ნადრევად დაქრივება, შუნდარი დედები და ასე შემდეგ. Ну, აქ მესამე ვარიანტი თითქოს მიცით როგორ არის, აი დაყვებათ, აი ეს შავი სიკვდილის ენერგია გვერდით, ხომ? არახარებს, ან ავანტყოფობები მოაქვს, ან სიკვდილი მოაქვს მუდმივად, ხომ? აქ ძალიან კაფიოდ ჩანს მესამე ვარიანტზე რაზე არის საუბარი, აქ შეცდომის დაშვება, მაგალითად, ვინც მესამე ვარიანტი არის, შეუძლებელია, იმიტომ რომ გამოვლინება აქ ჩანს, როგორც დედაც თაობებში არის ნაადრევი, თქვათ, აი თქვენ წინაპრებში იცით, ხომ, გადმოცემით, ხომ? ან შილოსნობასთან დაკავშირებული პრობლემები არის, ნაყოფის ხშირი მოშლა, ჩვილების გარდაცვალება, ქრივები ბევრი, ხო, მამის ან დედის გვარში, გაუთხოვრები, მარტოდ დარჩენილები და ასე შემდეგ. აი თითქოს სიკვდილი და ავანტყოფობა დაყვება გვერდით თქვენს ოჯახს. მესამე ვარიანტი, კაფეოდ გამოყავით, ხო, აქ თუ ესეთი სიმპტომატიკა, ესეთი რა თქმა უნდა საშინელია, ცუდი სიმპტომატიკა თქვენთან არ არის, მესამე ვარიანტის სხვებისთვის მოსმენას აზრი არ აქვს. თუმცა ერთგვარი მითითება, ხო, 1% სადღაც უნდა დავუშვათ, რომ ერთგვარი მითითება შესაძლოა იყოს იმისა, რომ ვიღაცა ცდილობს თქვენი საგვარეულო თქვენს საგვარეულოზე დარტყმის მიყენებას, ხო, რაღაცა ძალიან ძიმე რაღაცის გაკეთებას, თუნდაც შეიძლება შეცდომით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მაგვიკები, ესე ვთქვათ, რაღაცას რო აკეთებენ შეცდომით და შეცდომით გაკეთებული რიტუალი შეება სავალალო იყოს და ძალიან ცუდად იყოს ასახული, მერე უკვე მთლიანად არა მარტო თქვენზე, არამედ მთელს შთამომავლობაზე, ხომ? თუნდაც შეცდომით დამჯდარი და შეცდომით გაკეთებული რიტუალი. აი ესეთი ძიმე ამბავი არის აქ, თუმცა ეს შეიძლება, არ ვიცი, ახლა 10000-დან ერთ ადამიანს, ორ ადამიანს თან რეზონირდეს, ხომ? ეს სიტუაცია გამოვლინება მეც ახლა აქ თქვი. მეოთხე ვარიანტი, სოდონიტის კული, ნახოთ თქვენთან არის თუ არა, რაიმე მაგიური ზემოქმედება, ხო, მაგრამ პირებს ვინმე რაიმეს გაკეთებას. აქაც მეოთხე ვარიანტებსაც შევახსენებ, შეგიძლია თქვენი თავით ჩაიფიქროთ, შეგიძლიათ სხვა ადამიანებიც სხვადასხვა ვარიანტებზე თქვენი თავი, სხვა პიროვნება და აუცილებლად, ხომ? საჯარო დიაგნოსტიკა, საჯარო გაშლა არ ნიშნავს იმას, რომ ეს არის 100%-იანი და ამის მიხედვით უნდა იმოქმედოს. აუცილებელია, როდესაც ესეთ მნიშვნელოვან და სახიფათო საქმეს მივადგებით, აუცილებელია, რომ გქონდეთ პერსონალური კონსულტაცია, პერსონალური დიაგნოსტიკა. მე მნიშვნელოვანი ცენტრების გადადგმას ვაპირებ. მესამე ვარიანტი. ნახოთ, მაგაცავთ, ესე იგი მეოთხე ვარიანტი, სოდოლიტის გული, ვინც აირჩია. მეოთხე ვარიანტი, სოდოლიტის გული, ვინც აირჩიეთ. აი აქ ასე პირდაპირ ვერ ვიტყვით, რომ დართული იქნება, რომ თქვათ, რომ ამ წუთას ჩანს რაიმე მძიმე მაგიური ზემოქმედება, ნამდვილად არ არის. კაცავად, თუმცა არ უნდა უბრალოდ ჩვენი ენერგეტიკული ვარდნა. აქ შეიძლება ელემენტარული იყოს თვალი, შეიძლება რაღაცა პატარა უიღბლობები წამოვიდა, ხო? რითქვენ ასეთი ცუდი ხაზი, შავი ხაზი დაიწყო, ხო? წარუმატებლობის ხაზი დაიწყო ჩვენს ცხოვრებაში, მაგრამ ამაზე ყურები არ უნდა ჩამოყაროთ, ხო? ეს შეიძლება იყოს თვალი, შური, დღევანდელ დღეს ჩვენს გარშემო ამის ნაკლებობა ნამდვილად არ არის, ხო? ძალიან ბევრი ნეგატივი ტრიალებს და ხანდახან თუ მოიქცევით რაღაც ჩიხურ მდგომარეობაში, რაღაცა გამოუვალ მდგომარეობაში, მანდამაინც არ უნდა ვიფიქროთ, რომ არის გარკვეული მაგიური ზემოქმედება თქვენზე, ხო? აქვე უნდა ვთქვათ, რომ საგვარეულოდაც აქ შეიძლება იყოს ძალიან ძლიერი მეოთხე ვარიანტებში წარმოდგენილი, მიუხედავად იმისა, რომ პრობლემები არის თქვენს ცხოვრებაში და პირადი სახის პრობლემები არის აქ, კი ბატონო, ეს უნდა გაითვალისწინოთ, ოღონდ რომ თქვენ შემთხვევაში კონკრეტულად თქვენზე მეოთხე ვარიანტებში
ბიზნესში თუ საკუთარი თავი ჩაიფიქრეთ, აქ მანდა მაინც თქვენზე ვერ ვიტყვით, რომ არის მაგიური ზემოქმედება, თუმცა შესაძლოა საჭირო იყოს ენერგეტიკული წმენდა, ხო? Ну, წმენდა თითქმის ყველა სჭირდება, წელიწადში ერთხელ მაინც, ხო? აუცილებელია, რომ გასუფთავდეთ ნეგატიური ენერგიებისგან, იმ ნეგატივისგან, რომელიც ჩვენს გარშემო მოდმევად არის, ხო? მარტივი ელემენტარული წმენდები ყველასთვის არის საჭირო აბსოლუტურად. გამოვლინება თქვენთან იმის ეჭვით, რომ აი მე ხო არ მაქვს რაღაცა გაკეთებული, იმიტომ რომ იცით როგორ არის, ხან გიმართლებთ, ხან არ გიმართლებთ, უცებ ისე შემოტრიალდება ხოლმე სიტუაცია თქვენთან, ხო? რომ აი რაღაცა ესე უიღბლოთ და ასე შემდეგ. არა, ამის ნუგეშიათ, იმიტომ რომ აქ მე მაინც ფიქრობ, რომ უმეტესობა საგვარეულო და ცო ძალიან ძლიერი გაქვთ, ხო? გვარი ძალიან კარგად გიდგათ მხარში. რა შეიძლება თუ სხვა პიროვნება ჩაიფიქრეთ, ხო? აი ასეთ შემთხვევაში შესაძლოა აქცილობდეს ვიღაცა რომ გააკეთოს, ხო? აი თითქოს ცხელ-ცხელი იყოს ის კი არა რომ უკვე დაждდა. ოდესაც მიმდინარე არის, ოდესაც თუნდაც შეიძლება რაღაცა ზემოქმედების რიტუალი დასრულებულია, მაგრამ თვითონ რიტუალის მოქმედება, ხო? ამ ყველაფერს დრო ჭირდება, ხო? არ არის, აი ასე ვთქვა, ძალაში შესული, ხო? არ არის ჯერ მორეული, იმიტომ რომ ნებისმიერი მაგიური ზემოქმედება, ნეგატიური ენერგიები, რა თქმა უნდა, ეს დარტყმას რომ მიაყენებ ადამიანს, მის ენერგეტიკას, მის ფაქის ენერგეტიკას და იმ მომენტში დააზიანებ, ეს არ ნიშნავს, რომ იგი დამთავრდა ყველაფერი, ხო? მეორე არის მთავარი ფობის პროცესი, როგორ მინდის, ეს გავს დაახლოებით კარიეს, როდესაც გარედან კბილზე პატარა წერტილი არის, თვითონ არაფერი და მე ბურღით რომ გავმღავთ, ნახავთ რომ შიგნით სრულიად პროცესი წასული არის, ფესვებამდე არის ჩასული და ასე შემდეგ, ხო? აი მე რა პროცესი მოხდება, აქ ეს არის მნიშვნელოვანი. შესაბამისად, აქ თქვენ თუ ჩაიფიქრეთ პარტნიორი, მასზე შესაძლებელია ეხლა მუშაობენ, ხომ? ან ჯერ ბოლომდე მასზე არ არის გარკვეული ზემოქმედება დამჯდარი, ესე ბოლომდე და ჯერ არ შეუჭამია მომცვია ნეგატიური ენერგიას ის, ხომ? თუმცა საშიშროები უკაცრავად და საფრთხე ამის ნამდვილად არის. აი ესე ჩემოკარგებო, იმედია დაგეხმარებათ. ესეთი ერთგვარი გაშლა დიაგნოსტიკა მე შეგახსენებ აქვე, რომ პირადი კონსულტაციისთვის, იგივე დიაგნოსტიკისთვის მოხდა განეიტრალების რიტუალები, წმენდები შეგიძლიათ მომმართოთ ნომერზე 5-1-1-13-18-18 WhatsApp-ში ან Viber-ში, მწერთ არ მირეკავთ. ვიღაცებს შეიძლება ეს სიტყვები ძალიან მობეზრებული აქვს, მაგრამ რა ვქნა, მაინც არესმით ჩემოკარგებო, დამიჯერეთ. მეულებ ბედნიერებას, სიყვარულს და კეთილდღეობას გისურვებთ.